كامل جبا بقر خرط هبا هبا شما ميرت ديت هيكو بريبوم هاي شما ويتنين وكو انستاغرام زرام داني خانيا لايبي ارقامي كتبيا اقار مخصوص بلوس رو ديسيقو موكلت اساكي كامو ودي ساخلي دان برايم هاوسي دان متكي راغت ساكمبس مواقوارب دان ვიყავი მისული საპატრულოში, იმიტომ რომ ჯარიმები მქონდა მანქანის. პრაიმ ჰაუსზე არ გელაპარაკებთ, ხა ჯერ ამას ვიტყვი და მე გავაგზავნებ პრაიმ ჰაუსს. ჩემი ემოცია უნდა გაგიზიარო. მოკლედ ზუსტად სანამ პრაიმ ჰაუსში შევდიოდი, აი რა სიტყვები აღმართა ჩემო. სანამ პრაიმ ჰაუსში შევიდოდი, ვაკეში პიქსელის გვერდით მე მქონდა მანქანა გაჩერებული, საპარკინგე ზოლის წინ, ესე თვითონ ზონში არ მყავდა, მაგრამ საპარკინგო ზონის წინ. ეხა იცით როგორ რთულია მანქანის გაჩერება. რომ გამოვედი, დამხვდა პატრული და მეუბნება, რომ შენი მანქანა არის ძებნაზე, აღსრულების ეროვნული ბიუროდან და უნდა ჩამოგართოთ გასაღები მომეციო და რადგან ვიცოდი ეს საქმე და გადახდილი მქონდა ჯარიმა, ვეუბნები რომ სავარაუდოდ ქვეს ბაზარში ასახული არ არისო გადახდილი მაქვს ეს ჯარიმა, თქო ერთი წლის წინანდელი რაღაც ჯარიმა ყოფილა. და დავრეკავ ახლა ახსრულებაში და ყველაფერი მოგვარდება თქო. მოკლედ ეს პატრული ინსპექტორი გაგიჟდა გადაიდია, არაო ეხლა გასაღები მომეცი, უნდა წავიყვანო საჯარიმოზე მანქანა და ვეუბნები რომ მაცადე, დავრეკავ და მე ცოტა თქვა მიხვდები რომ არ მაქვს ეს ჯარიმა. მართლა ჩავჯექი მანქანაში, არ დამაქოქინა რა თქმა უნდა მანქანა და ვერც წამოვიდოდი. დავრეკე ახსრულების ეროვნულ ბიუროში, ვუთხარი ჩემი კოდი ეს და მითხეს რომ კი ნამდვილად გადახდილი, ამიტომ რომ გადახდილი მქონდა და მითხეს რომ 10 წუთშიო დაელოდეთო და საპატრულოს ბაზარშიც აისახებაო. არ ვიცი თვითონ როგორი პროგრამული ასე ვთქვათ მხარდაჭერა აქვთ, მაგრამ ფაქტია რომ ახსრულებაში გადახდილი იყო და საპატრულოში არ ჩანდა. ამ 10 წუთის განმავლობაში, როდესაც ან მანქანა არ მივეცი, ამ პატრულმა დარეკა ევაკუატორთან, რადგან მანქანას არ მატანო, მოდიო ხა ევაკუატორს გამოვიძახებო, რა ვიცი სად არ დარეკა და ну, просто გავატანდი ხა, ვიცი რომ მართალი ვარ და ჩავს მანქანას ვის გავატან. ამავე დროს, როცა ახსრულებას გავუთი შე ტელეფონით, დავრეკე ისევ საპატრულოში და ვუთხარი რომ პატრულის თანამშრომელი ესე იქცევა, თქო და რა შეიძლება გავაკეთო, თქო და მეთქე გადაამოწმეთ ჯარიმა და დაელოდეო იმ გოგონა. მართლა ზუსტად გავიდა 10 წუთი. მოდის პატრული და მეუბნება რომ პირადობა მომეციო და ხა მივეცი ეს პირადობა. და შემდეგ მოდის და მეუბნება რას? რადგან ვერ გადამიყვანა და ნამდვილად აისახა ეს ჩემი გადახდის ქვით არის საპატრულოს ბაზაშიც. კი ბატონო, აღარ გადავყავხარო, მაგრამ ახლაო რაღაც მუხლს მეუბნება და ამ მუხლის გამო გიწერ ჯარიმასო. თურმე ეს მუხლი არის, არ მოვუსმენე კარგად საავარიო სიტუაციის შექმნა. ესე იგი, საავარიო სიტუაციის შექმნაზე გამომეწერა ეს რა ქვია, ჯარიმა. და ანუ სტორები ხა გავაზიარე ერთი თვის წინანდელი რა მაინტერესებდა ზუსტად როგორ მეუბნებოდა ეს პატრული ხა ჰაილაითებში ჩავდე და რადგან ესე იგი ვერ გადაიყვანა ჩემი მანქანა ეს რო ეგო რო დაეკმა ყოფილებინა რადგან მანქანა ვერ გადაიყვანა თურმე საავარიო სიტუაციის შექმნაზე დამეწერა ჯარიმა როდესაც მანქანა გაჩერებულ მდგომარეობაში იყო ახლა მივედი მეთქი ყველა ქვით ყველა ჯარიმას გადავიხდი თქო იმიტომ რომ ეხ ტელეფონი როდესაც არ გაქვს პრაიმ ჰაუსში რა იცი ხო რა ჯარიმებია და აგერ ამომიბეჭდეს ფურცელი ჩემი ჯარიმების ნახეთ რამდენი მაქვს ესე პირველია მაგის და ხა თუ რამეს ვარღვევ კი ბატონო გადავიხდი რა პრობლემა არის ხა თანხაზე არ არის პრობლემა 200 ლარიანი ჯარიმა ყოფილა ხა რომ მივედი პრობლემა არის რაზე ერთი რო საპატრულო თანამშრომელი არის სახელმწიფოს სახე მოდის და შენ კენ უნდა იყოს მომართული რომ დაგეხმაროს ერთი რომ ეუბნები რომ ჯარიმა გადახდილი მაქვს ახსრულების და კიდე გეუბნება რომ მანქანა უნდა წავიყვანო, წაევიყვანო და მეორე ის რომ თურმე საერთოდ სხვა მუხლზე მიწერს, ოდესაც შეეძლო რომ რაღაც დგომა გაჩერებისთვის, რადგან საპატრულო იმაში საპარკინგე ხაზში არ მყავდა, რაღაც დგომა გაჩერებისთვის დაეწერა ჯარიმა და თურმე მიწერს ჯარიმას საავარიო სიტუაციის შექმნისთვის, რომელიც არის 200 ლარი. თანხა საერთოდ არ ეხება ხალხს, ნუ შეიძლება მართლა 200 ლარი ვიღაცას აჩუქვან, დაგეკარგოს ან რაღაც, ანუ საერთოდ თანხაზე თემა არ მაქვს. უბრალოდ აი უსამართლობა, როდესაც არის რომ არ გიჯერებს პატრულის თანამშრომელი,
და შემოდის შენთან კამათში დრო აი წაიყვანოს წაიყვანოს მანქანა და მე რო აი არასწორ ჯარი მას გიწერს იმიტომ რომ უბრალოდ ბოდიში ვერ მოიხადა იმიტომ რომ მართალი ვიყავი მასთან და რადგან მანქანას ისე ვერ გამომატან და ჯარიმაც მომაკრა უკან ეხა კიდე უსამართლობა თურმე 10 დღე ქონი ამ ჯარიმას გასაჩივრების ვადა ახლა მე რო მივედი და მოვითხოვე რომ აი ეს რა ჯარიმა თქო ამას არ ვეთანხმო ვითქო და საჩივარი მომეცეთო დავწერო თქო მეუბნებიან რომ 10 დღე ქონდა ვადა ამ საჩივარსო და ვეღარ მივიღებთ მასიო შენ საჩივარს წარმოებაშიო ვახ მეთქი ნახეთ პრინციპული ჩემთვის მნიშვნელობა არის რომ დავწერო რომ ეს მეორე ცხასაც აღარ დაემართოს იგივე რომ მე თუ რაღაც გადახდეს თავი მაქვს ან იმ დღე იმ წამს შეპასუხების ანუ სხვა ჩემს სიტუაციაში რომ იყოს ძალიან ცუდად ეკნება სიტუაცია მეთქი აუცილებლად დამაწერინეთ ეს ეხა მაძლევს მეორე განცხადებას ქვეყავს სამინისტროში რომ ჯარიმის ქვითრის ანუ თანხას რო არ ეთანხმები თურმე ესე იგი როგორ არის თურმე დავწერ განცხადებას რომ თანხას არ ვეთანხმები შეიძლება წარმოებაში მიიღონ მაგრამ მე თუ დავწერ რომ ძირს არ ვეთანხმები ანუ თვითონ საქმე რაზეც დაიწყო ამ შემთხვევაში ერთი თვე არის თურმე საქმის წარმოების და ერთი თვეში მე მანქანა გავა აკრძალვაზე და მართლმოწმობა ჩამომერთმევა ანუ ვადებში ვწდები მეთქი ანუ თანხა არ მაინტერესებს იმიტომ რომ ჩემთვის პრინციპული არის რომ ანუ თვითონ საქმეზე იყოს განცხადება დაწერილი და არა თანხაზე და გამოდის რომ ხა მე მაინც დავწერე განცხადება რომ მოვითხოვე ეს ერთი თვე აქვს წარმოებას ანუ არ მაქვს ხა იმედი რომ რა თქმა უნდა განიხილავენ ვერ არ ხდება ეგეთი განხილვა და ეს სასამართლოშიც რომ შეიტანო სარჩელიო 10 დღეში უნდა მოხდეს ესო ესე იგი რა გამოდის ჩალით არის ეს ქვეყანა დაფარული კი ბატონო დამაჯარიმე არასწორად რომ არ გაჩერებული მაგრამ რატომ აჯარიმე გასხავებული მუხლით საავარიო სიტუაციის შექმნაზე როდესაც მანქანა გაჩერებული იყო და ანუ არანაირი სიტუაცია არ იყო საავარიო სიტუაციის შექმნის. უბრალოდ პატრული ინსპექტორმა რაღაც ეგო ვერ დაიკმაყოფილა და ისე ვერ წავიდა და როეთქო რომ კი ბატონო ქალბატონო ანა თქვენ მართალი ბრძანდებით ესე რომ ვერ წავიდა. მომცეს ჯარიმა. აი ყოველად უსამართლობა ჩემთვის, რასაც ვერბიტან და აი ხა ამით რატომ და ვინც პრაიმ ჰაუსში მიყურებთ და აი ნახულობ ჩემებს. ესეთი ვარ ცხოვრებაში რომ ვერბიტან რაღაცა უსამართლობას, ანუ გადავიხდი ხო იმ ჯარიმას 200 ლარი არც იქით, არც აქეთ. უბრალოდ რატომ? როდესაც უსამართლობას ვაწყდები, ვერ ვიტანებ. ბრაზდები და ღიზიანდები და მინდა რომ ამოიძირკოს ეს რომ მე თუ მაქვს იმ წამს მე რომ ერთი თვის წინ, როდესაც პატრული მომადგა, რომ არ დამერეკა საპატრულოში, რომ არ დამერეკა ახსრულების ეროვნულ ბიუროში, ხო წაიყვანდნენ ჩემს მანქანას, დამატებით თანხა ხომ ექნებოდა ამ საჯარიმოს გადასახდელი და კიდე რა ვიცი რა იქნებოდა. რა გამოდის, ანუ თუ ადამიანი რაღაც ცოტა ემოციურად სუსტი არის და დაუხრის თავს, კი ბატონო, მაშინ ესე იგი ზედ გადაუვლიან და არ არის ესე. ძალიან მინდა ვიცხო რომ ისეთ საქართველოში, სადაც იქნება ძალიან დიდი სამართლიანობა და მე მექნება ჩემი პოლიციის, ჩემი პატრულის თანამშრომლის იმედი და პირიქით კი არ დამიწერს ჯარიმას რაღაც არარსებულზე. არამედ მივალ და რაღაცა თუ რა ვიცი, უსამართლობა ვიგრძენი პატრულს ესე შევციცირებ, რომ იქნებ დამეხმაროს. სამწუხარო რეალობა არის ეს. და ეს მინდოდა გამეზიარებინა და მაშინაც სტორს წედი და ჰაილაითებში მას ვქენი, როგორ მიწერს მე ეს პატრული ინსპექტორი ჯარიმას და ნეტა დამეხედა რომ 10 დღე მქონდა მარტო გასაჩივრების და არ ვიცოდი და ამის შემდეგ მეცოდინება რომ თურმე გასაჩივრება მარტო 10 დღეში არის და თქვენ თუ მსგავსი რამე დაგემართებათ იცოდეთ რომ თურმე 10 დღე გაქვთ გასაჩივრებისთვის და მეტი არა. მოკლედ ესეთი ამბავი არის. ეხა გადმოვერთოთ პროექტს. ოუთსაიდერი ვარ მეგობრებო. როგორც იცით, რომელსაძე დაიბადეო. მე გინდათ ახლა ჩემი ეს რუკა გინდა გადაგეშალოთ ესე. ნუ რა უკეთრავა, არ გეტყვით. მოკლედ აუტსაიდერი ვარ. წინა აუტსაიდერობიდან განსხვავებით, ან წინაზე ძალიან, აი როგორ ვიყავი ხალხო, იცით? აი მართლა ყველამ რო თქვა რომ ანას გამოსვამთ კახაბერ და ანას გამოსვამთ მეჩანთეს და აი ძალიან უნდათ ჩემი გაშვება იმხელა მუხტი მქონდა, იმხელა მუხტი მქონდა, ვერ წარმოიგენდა. ამ აუტსაიდერობისას ესე არის რა. ეგრაი ხუდაიდა. ჰა? ეგრაი. რა? ეგა. მეტი რო არ მაქვს. იგი როგორ მიწამ? ვინგი რყა? ვან ვინი რყა? ვინგი რყა? გაჟამარ. ხალხმა გააბუჯა, აზერე არ უნდა მიდი. გამიჟანა დამბალ. გიი სულთა. ჰა? ბავშვი და ბები არის და ბავშვიო კოშკას მიერტყავს და ის გაიქცა იქით.
ها مقلت اخ رغت سيس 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 رغت نايلة دانو اي تاليان مقاريا رو دسات قردت يسات يخا خان تانك سيمي جزيس راتكو بيسو دانا نو زيس مقرام رغت زمي چان تستان داك اخابرتان انو رغت زفرو اسم كونتا را بكور كيت خاطر غس ناري مختم كونتا اخلا مارو تمي ويتشو يتو را سوكن ياما اوتسايد رو بس عربيت سلا اغار مين دا اوتسايد رو بخلق مرتلا اغار مين دا تو دابرون دي اغار مين دا اوتسايد رو باي اغار مين دا مرتلا خواب سوپیس هر سطحی سیدقا هرچی هرچی نو زاید میتاد موقعی آنا سو کم زبا مگل گوشین دل اپیزود چی نم دویلت کم برازیس خال خود ایمیت آرام ای هر سبود را قد سسرو کم براله بین ای مارت لاغ مرتا چمو ای هر ویچو کوی خودا سخورس که داویده مکرم اخلا بیق اوی چمز باوشوی بتن میبیغی زا سمسا خورشی ایسی سی قارولی ممسس ایسی سی قارولی ممسس رو برد زرمو ایدگی دیخن سخشی میوان چه میدهی داشتویز باشو بزگن دید سی قاروس میبیغیب میگو برای بتن کول دید سی قاروس میبیغیب دا سخشی دا برونده بیو خم شویدی داره نری خمیس هم اغلب آغاری کنه بچه هم تن مگرم زرین گو برازدی گوشی نمید سن اپیزودی نخید خویل آتی کاتی رو راقت از کابرالبس زلین زلین ایسی تیاری سا کی راقت خان دخانید گرو کایی لپرکت رادگین دا ایسکنید مرای میره رو کیده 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 دا ایس خط کنید هر مودی ساعتی چوتی دا ایس بزلده با ایک دیدی خانید خود زن موگید گنید رو گریر طولی اکس مگرم دا افراد را سر رو کلابس که وزلی ایرپسو ندکفامیم شه سبا میساد نوید مفزلیر دبی اتفزلیر دبی انا زودیاکو تخوبه بیم زودیاکو تبر تخوبه بیم اگو بربم مچنده گورم شروزی است دیدی خنیست მეგობარია მაგის იმედად არისო ნერვებზე თამაშობდნენ სპეციალურად ხო აი ექსურდ ესე იგი რადგან ბილ სიტყვას არ ხმარობ ხალხო ყველა ამბობს რომ ესე იგი შენო იგინები იგინები იგინებიო და ერთი რამე ნახეთ სადაც მე შემიგინია და დამიდეთ და რა ვიცი რა ვთქვი ანანოს უმადურობაზე ვთქვი ვირო მადლიო რა ვიცი ესეთი გამოთქმა გამიგია და თურმე იმათ ცოდნიათ ვირო მადლი და რაღაცა პრბრ خدا اشکی راتی گولیس خمی و ایگو ایگو خود کویا. ای میای مرسخ. کمی کلی سیتواتیه بیا خال میخند خند را مگرم. راک نتون دا گابود لات. مگ ات خد اولی ات خد ات کوینی. ان راجع این ارزش ات هم از ویسا و بروار ویت خد میرات سام. ات خوبی دامش ات مگی با آنا مرسلا شنی گوشم ات کی ولی وقتی ات کس نخواهی سکارت ولو وای میخال خار ویت دخواهد. კაი წვილი იქნებოდით შენ და ზურიო. ოხ. თქო ასტროლოგია მეცნიერება არ არისო. შენ უნდა მოიგო ეგრე სასაცილო და ეგრე უნდა მიიღო რა თამარზე რა. აი ხალხო, ეხა თამარზე უნდა ვთქვა. ძალიან ცუდია თამარზე რომ იწევს ახლა განცხადების გაკეთება, მაგრამ რადგან ესე იგი. ითხოთ კი ბატონო, მოდი ვთქვათ, მაგრამ რა ვქნა, ამას სერიოზულად ვერ აღვიქვა. ერთ რამეში მაინც გვაქვს პროექტის მონაწილეებს ერთსულოვნება. ყველამ ვიცით თამარი ვინ არის და როგორ არის. თამარი რომ მოვიდა წასასვლელად, რაღაცა ნიტები ჩასა, ყველა გაგვლანდა და გაფახა. სახლში დაცვა იყო, რო არ გამოსული ყავდა. ერთი სკანდალი დადგა. თურმე ხა მე არ მინახავდა. რაღაცები ვთქვამ, რომ ანა მე ხო წებოდაო სახლში რომ მივედიო, შემდგა სარჩელი გამოიტანო, ხალხო. თამარი არ არის ადამიანი, რომელსაც საერთოდ აზრი მოეკითხება. მართლა გეუბნებით, გინდა იჯერეთ, გინდა რა. თამარის თქმით, სპლიყვით წავდა სარი. ამერიკის ასოციაციის ადვოკატთა ასოციაციის წევრიც იყო, პროკურორიც იყო, Axis Towers-ის დირექტორიც იყო, ხან სახლიდან გამოგდებული იყო, ხან ფჩხილის ფული არ ქონდა, ხან მანქანა ყავდა დალომბარდებული, ხან 50 სახლი ქონდა და აქირავებდა. ანუ აი თამარის თვითონ ავიწყდებოდა რეებს იტყუებოდა და თამარის სახე ყველა მიცის პროექტში უბრალოდ ეხა იქ მონაწილეებს აწყობდა ის სიტუაცია რომ ჩემზე რაღაც ცუდად ეთქვა თქორე თამარი ვინც არის და რაც არის ყველა მონაწილე მიცის და აბსოლუტურად ყველა ეხა ის რასაც საუბრობს რა ვიცი ისი მოგონება არ შეუძლია და ახლა მე რაზე ვაკეთო განცხადება სტრასბურგში რომ მიჩივლის და პირველ ინსტანციას გადაახტა მეორეს მესამეს და ეგრევე სტრასბურგში მიბარებენ რა ვიცი ძალიან სასაცილოა მერე კიდე მე რო ვიღაცას რაღაცას ვეტყვი არ მიჩივლოთო. თამარ მიჩივლე სადაც გინდა. აი რა ვიცი, რა ზონდა მიჩილოს ხახო. აი ამაზე საუბარი არის სასაცილო კომიკური, იმიტომ რომ რა ვიცი, რეები არ მოგუნებია გოგოს. პეტლიჩკები როგ ეკეთა პეტლიჩკები, აი იმაზეც კი ამობდა საფრანგეთიდან მაგ გამოწერილი ეს სახში მაგ პეტლიჩკები, ანუ ყველაფერზე ლაპარაკობდა და
რა ვიცი ხა თამარის პერსონაზე რა კომენტარი გავაკეთო. სერიოზულად კომენტარს ვერ გავაკეთებ თამარზე ვერანაირად და რასაც ლაპარაკობს ახლა შეგიძლიათ დაიჯეროთ, შეგიძლიათ არ დაიჯეროთ, ან ერთ ყუთში შევხროთ და მეორეში გამოუშვათ. ეს არის და ეს ჩვენი თამარი. შენ და პუტინი ერთად გასამართლებით ააგაშო. მაგარი გოგო ხა ძალიანო. ასცენდენტი მაინც მითხარი, არ ვიცი ეს ასცენდენტი და რაღაცები. ანა ყვითელი ყავილი. აა გუშინ შემომიტანეს ყავილები. წერილები მომივიდა გულშემატკივრებისგან, სადაც კიდე წერია სახელები გულშემატკივრების და როგორ ანუ ვინ ვინ არიან ჩემი გულშემატკივრები და გუშინ აი იმაზე დავდე არ გადაიღეს ეს, იმიტომ რომ ყველა შემოსვლა არ ჩანს ეს ეკრანებზე არ გადის, მაგრამ გუშინ ლაივ იმის პარტის დროს წავიკითხე ეს წერილი, ძალიან გამეხარდა. რომ მარგარეტ ტეჩერის სიტყვებიც იყო მოყვანილი და აი ძალიან ძალიან თბილი წერილი იყო ჩემს ჩათზე, ჩემს დამოკიდებულ თქვენს დამოკიდებულებაზე ერთმანეთთან და ძალიან ძალიან მიხარია თუ აი რაღაცა ადამიანები გაერთიანდა და ხალხო ბათუმში მუშაობდი 2016 წელს. 2016-ში მუშაობდი ერთ-ერთი ტანსაცმლის მაღაზიაში მენეჯერად. ძალიან დიდი მაღაზია იყო ბათუმში. ერთი წელი ვიყავი ჩასული და იქ მუშაობდი და იქ შემოდიოდა ხოლმე ერთი გოგონა, ჩვენი მაღაზიის მომხმარებელი იყო. და ეს ხა ადამიანი დიდი ბერჯერ შემოდის მაღაზიაში, რა თქმა უნდა, ну ეს იცნობ ხო ხა. მართ ისე უბრალოდ რა იცნობ რა. მერე ხა იქ ბათუმი პატარა შეიძლება ქუჩაში დაგინახოს, გამარჯობა უთხრა და ესე შემდეგ ეს გოგონა რომელიც ბათუმში გამიცნო როგორც ერთ-ერთი მაღაზიის მენეჯერი, რადგან შემოდიოდა ხოლმე და რაღა ხანდრას იყიდდა, ხანდრას იყიდდა. გუშინ ჩამოვიდა. მერე რაჭაში გადასახლდა თურმე და იქ დაიწყო რაღაც თავისი საქმე და რაჭიდან ჩამოვიდა და მოვიდა გუშინ პრაიმ ჰაუსში ერთ-ერთ თბილისში მცხოვრებ გულშემატკივართან ერთად. ან ერთმანეთს კი არიცნობდნენ. გუშინ გაიცნეს და მოვიდნენ. ან წარმოიდგინეთ რა ხელა შოკი მივიღე გუშინ. აი პინ ხონდა ესე რომ ღმერთო. აი ის ძებედნიერი ვიყავ. მადლობა, მადლობა მეგობრებო აი ამ ემოციისთვის. მართლა აი ძალიან მაგრები ხართ. აი ძალიან დიდი მაგრები ხართ, იმიტომ რომ აი ნახეთ მე ვუყურებ ესე რომ ადამიანი, არო არის რა ადამიანი ჩვეულებრივად, ჩვეულებრივ ცხოვრობს, არავის არაფერს არ უშავებს, მიდის, მოდის და მეორე არის ადამიანები, რომლებიც ისე ცხოვრობენ, რომ აი მეორე ადამიანებს ახარებენ, აი სიკეთეს თესავენ. აი ხო ხტებით სიკეთე და ბოროტება რაღაც ეს ანტონიმები კი არ გონია ჩვეულებრივი ადამიანები, რომელიც მე ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, არ ვარ აი ძალიან კეთილი ვარ შინაგანად, მაგრამ აი კეთილი ადამიანები კიდე როგორები მგონია იცი, სულ ვიღაცებზე რო ზრუნავენ, სულ აი საკუთარი თავი რო გადადებული აქვს და სულ რაღაცის სულ ქველმოქმედებაში რო არიან, სულ მიმოსვლაში რო არიან, აი ესენი მგონია ის სიტყვა კეთილი რასაც შეძა. ჩვენ ახლა ასე მგონია ჩემს თავი გამყავს ხოლმე ჩვეულებრივ ადამიანში. და რა თქმა უნდა ბოროტება ჩემში არ არის და ეხა ეს ადამიანი რომ ჩამოვიდა იქიდან მერე პრაიმ ჰაუსში მოვიდა, ეს არის ჩემთვის რაღაც სიკეთე, აი რამხელა სიკეთე იცით, ვერ წარმოიდგენთ. და გუშინ მქონდა შოკი, ანუ რაღაცა ძალიან მაგარს რო ხედავ, ემოცია ინდონეზე მაქვს, რომ აი არ ვიცი გიჟდები, მიყვარხარ ძალიან. ანა სასწრაფო დღეს იმეცადინა ბზიკოს ისტორია, რა ქვია არ ვიცნობდიო. ხო ახლა ხალხო მართლა ჯერმენ ჩემს რო იცოდეთ საქმიანობა მაქვს ანათე ქალისეთრეულის ბრენდი, სადაც ორი მაღაზია და თან მუშაობ მაღაზია ჯასტენში ვარ მენეჯერი და მენეჯერი ანუ საქმეებს ესე ვთქვათ რაღაცას ვაკეთებ ხოლმე. ჯასტენს კიდე რამდენიმე ფილია აქვს, ხან დროსთავში ვარ, ხან ვარ კეთილში ვარ, ხან სად ვარ და დილით რო გავდივარ სახლიდან ჯერ დიდი ღმიდან ვარ კეთილში დავდივარ, ხან რუსთავში დავდივარ, მერე მოვდივარ და ანათაში უნდა მივიდე და სამსახურს 10 საათზე ვასრულებ. დილით უნივერსიტეტში მივდიოდი ხოლმე, იმიტომ რომ კიდე სტუდენტი ვარ. მერე ესე იგი 2 საათზე სამსახურს ვიწყებდი და 10-ზე მთავრდება და 10-ის მერე ანათაში მივდიოდი ხოლმე, რომ რაღაცა მიხედო ანათფილიას, ანუ მთელი დღე მაქვს დაკავებული, ანუ სულ ვარ ასე ვთქვათ მუშაობაში. და წარმოიდგინეთ ახლა მე რო დავდგე, კი ბატონო ინსტაგრამის სულ მაგ და თორებს სულ წერ და შეიძლება სულ ჩართო, მაგრამ მე რო დავდგე ახლა და აი ესენი
აუ ტელეფონი მიჯდება რას 6%-ზეა. TikTok-ი ვსკროლო და გავიგო ვინ ვინ არის და რა საერთოდ არ ვიცი არც ქართველი ინფლუენსერები რა ძვინს გამოწერილი მყავს ისინიც. ან თვალს ვერ ვადევნებ, ტელევიზორს ვერ ვუყურებ, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების წესიდან გამომდინარე. სახლში რომ მივიდივარ, უნდა დავიბანო, უნდა მოწესრიგდე და მე მეორე დღე იწყებ. ანუ სულ მუშაობაში ვარ. ანუ ჩემი გრაფიკის ადამიანს, ან ფილმისთვის ისიც რამდენი ხანი არ მიყურებია. ну ай из дроро მაგალთად დაждდე და გქონდეს дроро აი რაღაც თავისუფალი ესე არ არის ხოლმე ხა მე თუ ვიღაც არ ვიცი ვიღაცა TikTok-ზე ვინ ვისი ვიღაცა ანუ რატომ მომეთხოვება ზო დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრმა თქვენც არიცით ვინ ვინ არის აი აი ხა რამდენი ადამიანი უყურებს Prime House-ა იცის მე ვინ ვარ და რამდენი ადამიანი საერთოდ ვინ არის ანა ქურდაძე იმის მიუხედავად Prime House-ზე ყველაზე ყველა საერთოდ არ ეცოდინება არც არის მოსათხოვე ზო ქვეყანაში განვითარებულ ქვეყნებში პრეზიდენტები არიციან ხალხმა ვინ არის იმდენად თავიანთი ცხოვრებით ცხოვრობენ და ახლა მე რო ვინმე არ ვიცო და რა გასაკვირია და რატო უნდა მომთხოვოთ რომ მომთხოვოს რატო არიცი ვინ ვარ აი მე არ ვიცი და მოკლედ ესეთი ამბავი არის ფაქტია რომ ძალიან უნდოდა რომ ცოდნოდა ვინ იყო შენ 10 წლის დაუბანელო 10 წლის დაუბანელო ეგერ გავიგე რას ნიშნავს მაგას თავი ვინ გონია ხალხო რა ის ესო вообще სხვა დონე გაქვს და რა გინდა მაკროეჩო პროექტში შემოვედი იმიტომ რომ ხალხო არანაირი ფინანსები რო არ გამაჩნდა ბრენდი რო ისე გავაკეთე არანაირი მარკეტინგი რო არ აქვს იმიტომ რომ ამას ყველაფერს ფინანსები ჭირდება იქნებ ჩემი პერსონა გაიცნოს ხალხმა მე რო გამიცნოს ანათეს გაიცნოს თქო და ეს იყო ჩემი პროექტში შემოსვლის მიზანი წარმოდგენს გისურვებ ხმას ლიდერი გახდებიო მარტაზე რა სიტყვა ხალხო მარტაზე მართლა ვერ გავიგე რა საით არის ეს გოგო აქეთ არის ვერ გავიგე ხან ამსავებს ხან იმასავებს ხან ჭრის და ხან კერავს დღეს გავა ეპიზოდი ხა მე რაღაცას იტყუება თავის რაღაცეებში აი არ ვიცი ხა რამდენად იქნება ხან რაღაცას ამობს ხან ეს ამობს მარტ არის გოგო რომელსაც პირველ დღეს რო გავიცანი მე აი სუ პირველად ვუთხარი რომ მე ანუ ძალიან მაგარი გოგოა ძალიან ძლიერია თავი დაუხარ ვუთხარი რომ ყოჩა ხშენი ბექგრაუნდიდან გამომდინარე და რა ვიცი აი ძალიან ძალიან დიდ პატივს ვცემდი მე მარტას თავისი ბექგრაუნდიდან გამომდინარე და ერთ-ერთ ძლიერ ადამიანად წარმომედგინა ეს არის და ამ თემაზე აზრი ვერაზროს ვერ შემეცნობა იმიტომ რომ ის რაც თვითონ მოყვა და მე რაც ვიცი გადაცემებიდან მისი ბექგრაუნდიდან გამომდინარე მე მას ძალიან პატივს ვცემ რა მეორე არის პროექტში ის ადამიანი მისი ბექგრაუნდის გარეშე აი მისი ბექგრაუნდის გარეშე პროექტში მარტაზე ვერ გავიგე ხალხო. აქეთ არის რასაკეთებს. როგორც უნდა ისე ჭრის და კერავს და ჯერ არ იცის მაინც აქეთ წავიდეს თუ აქეთ წავიდეს. რასაი რა გზას დაადგეს ჯერ არ იცის და გაურკვევლად არის ჩვენი მარტა. ვიმედოვნებ ჩვენი საუბრიდან გამომდინარე რაც სულად არ იყო გაშვებული მარტო ამ თქვა რომ მე პოზიციონირებას ვიწყებ პროექტშიო, ახმის ამოღებას ვიწყებო და ვნახოთ ერთი რას ამოიღებს ხა დღე ჯერ რაც ხმა ამოიღო ჩემთვის ყოველად აბსურდები ილაპარაკა და მიედო ხო იცი რაღაც მიაც მაც სოფო აი ესეთი რა აი ეგეთი ის ქონდა და აბა ნახოთ ახლა რომ დაბრუნდება მარტა რამდენად მყარი პოზიციებით მოვა პროექტში ვიმედოვნებ რომ იქნება მყარი პოზიციებით ჯერჯერობით არ არის ეგრე მაგიტომ ვარ შენ ფანიო მე ვის უყურებ რა შენი საქმეაო ალენ ზუსტად შიფრავ ადამიანებს ვიტყვი ყველაზე გითხარი რომ ძალიან ვიკი საკ რაღაცეები ვიკი პროექტში შემოვიდა ძალიან რაღაც წერვა გოგოს იმიჯით მაგრამ შეცვალა ეგრევე თავისი ესე ვთქვათ იმიჯი და რაღაც დგება ხოლმე ანუ აზრს ნაკლებად აფიქსებ რაღაც სიტუაციებში რაც აწყობს ხოლმე იმ სიტუაციებში აფიქსებ და ძალიან რაღაც ბევრ მომენტში ნამდვილად წორ აზრს აჟღერებ და პატარა რაღაცებში მაგრამ იმდანაც დაუკრეფავში გადავიდა გოგო. რა აი არ ვიცი. მე ესე არ მინდა ხომ ადამიანს პიროვნულ მახასიათებლას შევეხო, მაგრამ ვიკის თან მე რაც ემოციური თვალსაზრისით მაკავშირებს, სავარაუდოდ არის ჩვენი რაღაც წარსული ემოციები. და აი ეს რა და იმ მომენტში მგონია ხოლმე რომ ერთმანეთის გვესმის. დანარჩენ საკითხში რაც აი ძველ ემოციებს არ ეხება რაღაც ადამიანურს არ მგონია მე დავიკეს რა მის საერთო გქონდეს. მე არ დავიწყებ ხა მისი პერსონის მას, მაგრამ ჩემთვის მიუღებელი პერსონა არის. თუნდაც იმიქთან გამ ანუ რავი თავის ქცევებიდან გამომდინარე, რა აი მიუღებელია ის საუბარი და ლექსიკარითიც ის საუბრობს. ლაივის მერე დაიწყო
ვითომ რა პოზიციები დააფიქსიროს და რაღაც სოფისაც ვითომ გაემიჩნა რაღაცებში, იმიტომ რომ იცის რომ ძალიან ბევრი კომენტარები წამოვიდა რომ სამართლიანობასთან დაკავშირებით და ამიტომ ვითომ ანანოს დაუწერეს დისლაიქი, ვითომ რაღაც დაგმესეს ძალადობის ენა, მაგრამ ხალხო თვითონ არიან ისეთ სიტყვებს აჟღერებენ რომ რა ვიცი რაც გაიგონება და აი ეს არის უბრალოდ რომ ხალხის გამო რომ რაღაცას საუბრობენ, მაგრამ ბევრ რაღაცაში რა ვიცი როგორ გითხრათ, პატარ-პატარ რაღაცებში რაც აწყობს კი ბატონო სიმართლეს ნამდვილად ამბობს ხოლმე, მაგრამ აი ესეთ სიტუაციებში რაც მე მეხება მაგალითად ძალიან რაღაც ესე მიდის და რა ვიცი წარმატებებს უსურებ, თუმცა ირონულად მე და ვიკი, ანუ იმდენად რადიკალური განსხვავების პერსონები ვართ იმ ემოციის გარდა, რომ არ მგონია ოდესმე გვემეკობრა. არა იმიტომ, რომ ცუდი ადამიანი შეიძლება იყოს გარეთ, უბრალოდ ანუ სხვადასხვა ტიპაჟები ვართ რადიკალურად და მგონია, რომ რაღაცა გადაკეთები ვერ გვექნებოდა გარეთ და სახლში ხა კი ხედავთ. რაც ერთადერთი, ანუ მე რაც მგონია, რომ შევედი სალომესთან და მარტასთან, მგონია რომ სალომე და მარტა უფრო ისეთი, აი სიდა რო შევედი სალომე და მარტა უფრო ისეთ ადამიანებად აღმოჩნდა, შეიძლება რაღაც საერთო მქონოდა მე. იმიტომ რომ რაღაც ორივე ადამიანი შევაფასო რომ შეიძლება რაღაცაზე გესაუბრა, განგვეხილა სალომეც და მარტაც და გოგოებთან, ანუ სალომეს და მარტას გარდა, აი ესე ჩვეულებრივ ცხოვრებაში არ ვიცი რამდენად შეიძლება გარეთ ურთიერთობა მქონოდა. ხა მარტამ კითხა რომ მე ანასთან არ ვიმეგობრებდიო, მაგრამ ხა ეს შიდა თემებია, რაც მოგწონს, არ მოგწონს, მაგრამ აი ისე უბრალოდ პიროვნულად სანამ რაღაცები მოხდებოდა, გონია რომ ანუ სალომე და მარტა უფრო ისეთები არიან და რომელთანაც შეიძლება რაღაცებზე ისაუბრო ადამიანმა და ანუ შემი ტიპაჟი და მასთან, ნუ ყავას დავლევდით ერთმანეთთან, ხა უეჭველი ასე მგონია რა. უნდა მეწონა რომელი გადაცემაში ანა უნდა მიგიწვიან რომელი გადაცემაში წამყვანა მშვიდად იყავი შენ ხარ გამარჯვებული ამერიკიდან მოგიკითხავ ძალიან დიდი მადლობა ყველას მეყენა თავის ადგილზე ჩვენზე ხო ეხლა რა არ მინდა რომ გეკონოთ რომ მე ძალიან დიდ პატივს ვცებ მეგობრებო მონაწილეების რაღაც გარკვეულ თვისებებს რა ძალიან მომწონს მაგალითად სალომეს რაღაც ძალიან განათლებული გოგო არის ძალიან მომწონს მაგალითად ხანდახან როდესაც მარტა რაღაცებზე საუბრობს ძალიან მომწონს მაგალითად ბესოს აი ეს ძალიან უბოროტო ბიჭი არის მაგალითად თაზოს თუნდაც ეს გაწონეს წონ ძალიან ბევრი ადამიანის კარგი თვისებები მომწონს თუნდაც მაგალითად სოფის ხანდახან იუმორი ძალიან კარგი აქვს და ხმის ტემბრი, ანუ ბევრი ყველა საკ რაღაცა კარგი თვისებები, ანუ ისე კი არ გეკონოთ რომ მე ესენი საერთოდ არ მომწონს. რაღაცა თვისებები ყველაში მომწონს. მაგრამ ერთი არის ის, რომ პროექტის ფორმატია ისეთი, რომ მარტო კარგი, არ ვიცი, ჩემი გადაცემა გავიდა, სადაც მე კარგ რაღაც თვისებებზე ვუსვამ ხალხს, მათ არ ვიცი გავიდა თუ არ გავიდა. ძალიან მინდა რომ რაღაც კარგი კუთხეთაც იყოს ხოლმე ჩაწარმოჩენილი, მაგრამ თქვენ ეს კარგი რაღაცები არ გაინტერესებთ და ყურებადი არ არის და მგონი არ უშვებენ ხოლმე. მე მათ და მარტო ცუც არ ვუძებნი ხოლმე, ვაფასებ ყველას საკ რაღაც თვისებებს, იმიტომ რომ ადამიანში კარგიც არის, ცუდიც არის. ვიკისაც აქ კარგი, სოფისაც აქ კარგი, თაიასაც აქ კარგი, ანანოსაც კი და ბევრს რაღაცა ისინი აქვს, მაგრამ ეხლა პროექტის ფორმატიდან გამომდინარე რაც არის და როგორც არის იმას ვაჟღერებ და კარგსაც უსვამ ხოლმე ხალხს და ცუცაც უსვამ ხალხს და ასევე გაუსვენ იმათ ჩემს კარგსაც და ცუცაც ხალხს და სხვათა შორის ვერ ვუკარგავ ხოლმე ისინიც აღნიშნავენ ხოლმე ჩემს თვისებებს და სხვათა შორის კარგი თვისებების დასახელებაში მაინც არიან ხოლმე ობიექტურები. ეხა ტელეფონი მიჩდება, იმიტომ რომ არის 2%-ზე. ანა შენ გაქვს ჟურნალისტის ნიჭიო, ძალიან დიდი მადლობა. სახლში რომ მივალ კიდე ჩავთავ მე ლაივს. დღეს მოგლეთ მეგობრებო, ეს ჩემი პირადი რუკა არის, ჩემი პირადი და რა თქვენ რაში გაინტერესებთ? მითხარით. უკვე ვიგორ ზოდიაქოთი ეს არის და 1-1 ეგ. მოგლეთ წავედით კოცნით ბერს, მიყარხართ ტელეფონი უკვე 1%-ზეა. და შემდეგ ჩაგრთობით, მიყარხართ ძალიან გულში ხართ. კოცნით ბერს.